მასში მონაწილეობას იღებდა. Ჩვენ მივდივართ კიდევ ერთ საინტერესო სტუმრისკენ. მიხეილ დარჩიაშვილი, თავდაცვის მინისტრის ყოფილი მოადგილეა ჩვენთან სტუდიაში. გამარჯობა, ბატონო მიხეილ, მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მე ძალიან კონკრეტული სფეროს შესახებ მექნება თქვენთან კითხვები, რა ეტაპზეა ქართულ-ამერიკული ურთიერთობა სწორედ იმ სფეროში, რომელშიც თქვენ მუშაობთ, და რა შეიძლება დაემუქროს რუსეთის და ამერიკის შეერთებული შტატების ლიდერებს შორის საერთო ენის გამონახვის შემთხვევაში, აი ამ უკვე დაწყებულ ფორმატებს და საუბრულო ფორმატებს. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მინდა მივესალმოთ თქვენს მაყურებელს. На პირველ რიგში მინდა ვისარგებლო შემთხვევა და მიულოცო რესპუბლიკურ პარტიას არამხოლოდ საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვება, არამედ უნდა აღინიშნოს, რომ მათ შეინარჩუნეს უმრავლესობა ამერიკის შეერთებულ შტატების კონგრესში, როგორც სენატში, ასევე წარმომადგენელთა პალატაში. რა შეეხება ამერიკა-საქართველოს შორის ურთიერთობას, ჩვენ ყველას მოგეხსენება კარგად, რომ ჩვენი ურთიერთობა ეფუძნება საერთო ღირებულებებს და საერთო ინტერესებს, რომელსაც გააჩნია კონკრეტული ამოცანები. პირველ რიგში ეს არის საქართველოს დემოკრატიულ სახელმწიფო ჩამოყალიბება, საქართველოს ეკონომიკურად ძლიერ სახელმწიფო ჩამოყალიბება და ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გამტკიცება. ეს სამივე კომპონენტი პრაქტიკულად წლების განმავლობაში მზარდი ტენდენციით ვითარდებოდა. ჩვენ უნდა აღვნიშნოთ, რომ 92 წლიდან მას შემდეგ, რაც საქართველო მოიპოვა აღდგინა დამოუკიდებლობა, ჩვენი ურთიერთობები ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან ძალზე დინამიურად ვითარდებოდა და 2008 წლის ბოლოს, 2009 წლის დასაწყისში ეს ურთიერთობები სწორედ ავიდა სტრატეგიულ თანამშრომლობას. სტრატეგიული პარტნიორობის ქარტია, რომელიც ამ პერიოდში იყო გაფორმებული, შეიცავს ძალიან მნიშვნელოვან ელემენტს და პრაქტიკულად თითოეული ელემენტის ირგვლივ ჩვენ გვაქვს საკმაოდ მნიშვნელოვანი შედეგები. თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ გამწევ ძალას სწორედ ჩვენს ურთიერთობებში წარმოადგენს თავდაცვის სფეროში თანამშრომლობა. ამ კუთხითაც ძალზე დინამიურად მიდიოდა ურთიერთობები. 2002 წლიდან ჩვენ უკვე გააქტიურებულ ფაზაზე ვართ ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ეს თანამშრომლობა სწორედ ემსახურება ორ ძირითად მიზანს. პირველი, ეს არის ქვეყნის თავდაცვის სისტემის მოდერნიზება და მისი სრულად თავსებადობაში მოყვანა ნატო სტანდარტებთან, და მეორე, საქართველოს შესაძლებლობების გაძლიერება, რაც ჩვენს ქვეყანას მისცემდა და აძლევს, როგორც ყველას მოგეხსენება, შესაძლებლობას, რომ ჩვენ მნიშვნელოვანი წვლილი შევიტანოთ გლობალური უსაფრთხოების. აი, ბატონო მიხეილ, ჩვენ რა თქმა უნდა მარტოებს არასოდეს არ განგვიხილავენ საქართველოს ამოგლეჯილს კონტექსტიდან. საუბარია ხომ ყოველთვის შორიდან ხედვის თვალსაზრისით. ჩვენ ჩანვართ როგორც რეგიონი და რეგიონის ნაწილი. აი ამ თვალსაზრისით რეგიონში რა ცვლილებები შეიძლება მოხდეს? თუ კი აი ეს კითხვა, რომელიც არსებობს და არერთხელ დავსვით დღეს, თქვენც მინდა კითხოთ, თუ კი მოხერხდება და შეძლებენ ამერიკის შეერთებული შტატების და რუსეთის ლიდერები საერთო ენის გამონახვას, ყოველ შემთხვევაში ამას ორივე იმედოვნებს. იცით, ამე დავით ახმები წინა გამომსვლელს იას აბსოლუტურად იმაში, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრაქტიკულად ყველა ადმინისტრაცია ოფისში შესვლის დღიდან ცდილობდა ურთიერთობების ნორმალიზებას რუსეთის ფედერაციასთან, თუმცა რუსეთის არაკონსტრუქციული დამოკიდებულებიდან გამომდინარე ეს ურთიერთობები შორს ვერასდროს ვერ წავიდა. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ამ ცდელობების პარალელურად არასდროს არ დაზიანებულა ამერიკასა და საქართველოს შორის ურთიერთობები. მე კარგად მახსოვს გადატვირთვის პოლიტიკის პროცესი, როდესაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა წამოიწყო რუსეთის ფედერაციასთან, და სწორედ ამ პერიოდში საქართველოს რჩებოდა ამერიკის სტრატეგიული ინტერესების სფეროს ქვეყნად. ჩვენ ვიღებთ მაქსიმალურ მხარდაჭერას, ეს იქნება ტერიტორიული მთლიანობის თვალსაზრისით, ეკონომიკური თვალსაზრისით თუ სამხედრო დახმარების კუთხით. ამდენად რეგიონში მე პირადად ხედავ ცვლილებას, ცვლილების შესაძლებლობას, რომელიც მე ვფიქრობ კიდევ უფრო ხელს შეუწყობს რეგიონში უსაფრთხოების უზრუნველყოფას, რომელიც როგორც მოგეხსენება წარმოადგენს ევროატლანტიკური არქიტექტურის განუყოფელ ნაწილს. აქვე მინდა თქვენი კითხვა დაუკავშირო ნატოს გადაწყვეტილებას, რათა ალიანსმა კიდევ უფრო გააძლიეროს თავის ჩართულობა შავ ზღვაზე, რომელიც რა თქმა უნდა განუყოფელი ნაწილი წარმოადგენს საქართველოს. უნდა აღინიშნოს, რომ ამ კუთხით ჩვენი ჩართულობა, ჩვენი ინიციატივები იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და მე იმედი მაქვს, რომ საქართველოს ხელისუფლება გადაძგას კონკრეტულ ნაბიჯს ამ კუთხით, რათა საქართველომ მიიღოს მაქსიმალური სიკეთეები, ეს იქნება უსაფრთხოების კუთხით, განსაკუთრებით აი ამ ინიციატივიდან, და მაქსიმალურად ჩაერთვება, რათა ჩვენ ვიყოთ არა მხოლოდ როგორც ბენეფიციარი ამ ინიციატივის,
არამედ როგორც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ჩართული. აი, სწორედ ეს მინდოდა მეკითხა, ერთხელ გაესვა ხაზი დღეს ამ ეთერში სხვაგანაც მოსაზრებას, რომ აუცილებელია პროაქტიურობა. მე მაინტერესებს თქვენ როგორც გამოცდილი კომუნიკაციის სფეროში, თქვათ იგივე ამერიკელ პარტნიორებთან, ამ შემთხვევაში აქტიურობა რამდენად შედეგიანია ხოლმე, თუ კი ისინი თავად არ გადაწყვეტენ, რომ რამე არის განსაკუთრებელი, რამდენად შესაძლოა, რომ საქართველოს ამ პატარა ქვეყნის რაიმე ტიპის აქტიურობამ დააჩქაროს პროცესი. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ქართული დიპლომატიის აქტიურობა და მე მინდა ხაზი გავუსვა, რომ ქართული დიპლომატია არის გამორჩეული ამ კუთხით, ის შედეგები, რაც არის მიღწეული ამერიკა-საქართველოს ურთიერთობას შორის, რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანი წვლილი არის სწორედ ამერიკული მხარის, მათი ინიციატივის მხარის, თუმცა აქ არ უნდა დაუკარგოთ როლი იმ ქართულ დიპლომატებს, რომლებიც მე ვიტყვი დაუღალავთ შრომობენ იმისთვის, რომ ჩვენ არ ჩამოვიდეთ ამერიკის შეერთებული შტატების დღის წესრიგიდან. უნდა აღინიშნოს, რომ ამერიკას აქვს ძალზე დიდი დღის წესრიგი, განსაკუთრებით იმ გამოწვევების ფონზე, რომელიც დღეს მათ წინაშე არსებობს და გლობალურად არსებობს ზოგადად. ამდენად აქ ადგილის შენარჩუნება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ასევე ძალიან რთული. თუმცა მინდა ხაზი გავუსვა, რომ საქართველოს ამერიკაში გააჩნია ძალზე მტკიცე ორპარტიული მხარდაჭერა, როგორც რესპუბლიკელები, ასე დემოკრატები წლების მანძილზე მტკიცედ უჭერდნენ საქართველოს, საქართველოს დემოკრატიულ განვითარებას, საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, საქართველოს სუვერენიტეტს და ამერიკის შეერთებული შტატები არის ძალზე მტკიცე მხარდამჭერი საქართველოს ნატოში გაწევრიანების. ამდენად ეს არის, როგორც ამერიკელები იტყვიან, two way street. ჩვენ მაქსიმუმი უნდა გავიღოთ იმისთვის, რომ დავრჩეთ ამერიკის შეერთებული შტატების დღის წესრიგზე, რომ დღის წესრიგში, რომელიც რა თქმა უნდა თანხმედრაშია იმ სტრატეგიულ ინტერესებთან, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებს გააჩნია საქართველოსთან მიმართებაში, ზოგადად ჩვენს რეგიონთან მიმართებაში და ევროპულ და ევროატლანტიკულ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. აი, ბატონო მიხეილ, ფინალში მინდა გკითხოთ, როგორ უნდა გააკონტროლოს რიგით მამოქალაქემ საკუთარი ხელისუფლება აი ამ ძალიან ჩაკეტილ თავდაცვის მიმართულებით სფეროში, არის თუ არა წინსვლა? აი, რა ნიშნები არის ხოლმე ამის, რა თქმა უნდა ყოველფერი ხმამაღლა არ ითქმება, აქ არის ძალიან დახურული თემებიც. იმ სკეფსისის გამოსაკონტროლებლად ვკითხულობ ამას, რომელიც არსებობს, რომ თითქოს და საქართველოს ხელისუფლება მაინც და მაინც აქტიურად არ მუშაობს ამერიკის მიმართულებით. სამოქალაქო ჩართულობა თავდაცვის სფეროში, თავდაცვის სისტემის ტრანსფორმაციის პროცესში არის ძალიან მნიშვნელოვანი. საქართველოში არსებობენ ძალიან ეფექტიანი არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, ასევე სამოქალაქო კონტროლის ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან ბერკეტად სწორედ წარმოადგენს ხალხის მიერ არჩეული პარლამენტის საკანონმდებლო შტო, რომელიც პრაქტიკულად ჩართული უნდა იყოს ყველა განვითარებაში, რომელიც თავდაცვის სფეროში ხორციელდება. მე მინდა ხაზი გავუსვა ბოლო ელემენტს, რომელიც შეიძინა საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის სფეროში თანამშრომლობამ, სწორედ სახელმწიფო მდივნის ჯონ კერის ვიზიტის ფარგლებში გაფორმდა მემორანდუმი, რომელიც მიზნად ისახავს კიდევ უფრო გაღრმავებას ამ ურთიერთობების და აღნიშნული პროცესი მიზნად ისახავს ასევე საქართველოსთვის ტერიტორიული თავდაცვის ელემენტების გაძლიერებას. ეს არის ახალი ელემენტი, რაც მნიშვნელოვნად აამაღლებს ჩვენი ქვეყნის თავდაცვისუნარიანობას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი, რომელთაც კიდევ უფრო გავძლიერდებით, დაუახლოვდებით ნატო სტანდარტებს და კიდევ უფრო გავაღრმავებით ჩვენს თანამშრომლობას ამერიკის შეერთებულ შტატებში. დიდი მადლობა. მიხეილ დარჩიაშვილი, თავდაცვის მინისტრის ყოფილი მოადგილე, იყო ჩვენთან სტუმრად. საზოგადოებრივი ჩვენ ახლა კადრში წხვედავთ ამერიკის ჯერ კიდევ მოქმედი პრეზიდენტ